Arasulovani პატიმრები უმაღლეს განათლებას მიიღებენ ისინი სასურველ პროფესიას ციხეშივე დაეუფლებიან დღეს ამ ახალი პროექტის დეტალები განათლებისა და მეცნიერების ასევე საშუალო აღსრულებისა და პრობაციის მინისტრებმა პარლამენტის წევრებსა და რექტორებს გააცნეს ამ პროექტის განხორციელება მას შემდეგ გადაწყდა რაც საპრობილებში საშუალო განათლების მიიღების პროექტმა გაამართლა ჩვენ დავამთავრეთ განათლების რეფორმის საჯარასრულების დაწესებულებებში პირველი ეტაპი და ყველა არასრულწლოვან პატიმარს აქვს საშუალება რომ მიიღოს საერთო ზოგადი განათლება და მიიღოს ატესტატი და დღეიდან ჩვენ გადავდივართ მეორე ეტაპზე და ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ პატიმრებს მჯავდებულებს პირობები რომ ისინი მიიღონ უმაღლესი განათლება ყველა ვერ გამოვა გარეთ და ვერ გააგრძელებს სწავლას, ამიტომ უნდა მოვიფიქროთ მექანიზმი, რომელიც ამის შესაძლებლობას მისცემს მათ საჯარო აღსრულების დაწესებულებაში. Care საუბარი იმაზე, რომ შექმნათ სამისო საკანონმდებლო ბაზა პირველ რიგში, მეორე რიგში შევთანხმდეთ ფორმებზე და ბუნებრივი აქ საჭირო იქნება დანახარჯები, საჭირო იქნება საორგანიზაციო მუშაობა, ამისთვის ძალიან სერიოზული